ამ კინოთეატრში მეორედ ვარ და რომ შემეძლოს კიდევ 100ჯერ მოვიდოდი. ჩემი აზრით ერთ-ერთი გამორჩეული და ძალიან კარგი კინოთეატრი არის გარკვეული მიზეზების და გამო. პირველ რიგში ბილეთის საფასურში შედის ნებისმიერი ტიპის სასმელი. ჩვენ ამ შემთხვევაში ავიღეთ აპეროლ შპრიცები, მივირთვით ლაუნჯშივე, ალბათ დამეთანხმებით, რომ საოცარი ინტერიერი არის, რაღაცნაირად რეტრო სტილში არის გაკეთებული ყველაფერი და ესეთ დერეფანში ჩვენ საყვარელი მსახიობებით შეგხვდა, გადავიღეთ სურათები. ზუსტად ბრედ პიტის ფილმზე მოვდიოდით, ფორმულა 1-ზე. თუ უკვე ნახეთ ეს ფილმი, აუცილებლად გამიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები. კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ არის გამორჩეული ეს კინოთეატრი, არის ეს შოუ, რომელიც ფილმის დაწყებამდე არის და რაღაცნაირად მუსიკებია, განათებები, შუქები ქრება, ინთება, არ ვიცი, მოკლედ თავი ცირკში მეგონა თავიდან და რამოდენიმე წუთში უკვე დაიწყო ფილმიც. ბრედ პიტი შეუდარებელი იყო, არ ვიცი, ეს კაცი მე მგონი არასდროს არ ბერდება, ან სიბერე ისე უხდება, რომ მეტი არ შეიძლება. ძალიან მომეწონა ფილმი და კინოთეატრზე კიდევ იმას გეტყვით, რომ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გამოიძახოთ სერვისი, შევუკვეთოთ ნებისმიერი საჭმელი, სასმელი, არ ვიცი, სტეიკები და პატარა მაგიდებია გვერდზე, იქვე მიირთმევთ და მოკლედ სრული კომფორტი არის და გასვლა არ მოგინდებათ. სხვათა შორის ფასი მხოლოდ 16 ევროა.